მოდი ესეთ კითხვას დავსვავ. თქვენ უნივერსიტეტში რო სწავლობდით. თქვენი აზრით, თქვენი ლექტორები რა მეთოდს იყენებდნენ იმისთვის, რომ თქვენთვის უფრო კარგად გასაგები ყოფილიყო ის საკითხები, რომელსაც გადმოგცემდნენ? ჩვენი ლექტორები ჩვენს უნივერსიტეტში ძირითადად თეორიულ მასალებს ცდილობდნენ გადმოეცათ თავიანთი ცოდნა და მე სიმართლე გითხრათ, რაც მაკლდა ყველაზე მეტად უნივერსიტეტში იყო პრაქტიკული ნაწილი, გულისხმობ დებატები, რაღაც საჯარო გამოცვლები და ასე შემდეგ. თუმცა ყავდა რამდენიმე ლექტორი, ძალიან კარგი ლექტორები, ახლა დავასახელებ, რომლებიც აი ამ კუთხით ცდილობდნენ ჩვენს განვითარებას. არა, არ გვინდა არც ცუდების და არც კარგების დასახელება არ გვინდა ამ შემთხვევაში, უბრალოდ მეთოდებზე ვილაპარაკოთ ხოლმე. აი ის ნაწილი სადაც გვეუბნებით, რომ თეორიულად გვაძლევდნენ რაღაცეებს, ხო, დაუშვათ. ეს თეორიულად მოცემა რას ნიშნავს? რაღაცა კონსპექტ ციკლს მიგითითებდნენ, ან ლექციას ჩაატარებდნენ და მერე თქვენ იმას აბარებდით ისევე, ხო? კი, უნდა ჩააბარო ან მოყოლით, ან კვიზის სახით, ან გამოკითხვის სახით, ან ყველა სხვადასხვა მეთოდი აქვს. ოკეი, გავიგე. ერთად ეს მეთოდები, ამ მეთოდებს იყენებდნენ. კარგი, აი ყველაზე მაგარი ლექტორი რო გაიხსენოთ, სახელი არ გვინდა? ყველაზე მაგარი ლექტორი რო გაიხსენოთ თავისი მეთოდებით. რა მეთოდი გამოუყენებია ისეთი, რაც ყველაზე მეტ მუღამში გაგდებდათ, რომ ერთ-ერთ საგანს გავდიოდით და ამ ლექტორმა ესეთი რაღაც გააკეთა. ერთხელ იყო სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები ვიყავით და ჩვენი პარტია უნდა დაგვეცვა. მაგალითად, ერთი იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი, მეორე ნაციონალური მოძრაობის და ასე შემდეგ. შემდეგ დებატებში შევდიოდით. კიდე ერთი იყო, რომ ის ჩვენი ლექტორი თვითონ იყო ჟურნალისტი, ჩვენ ვიყავით მოწვევის სტუმარი, სპეციალურ სტუდიაში აგვიყვანა, სადაც ინტერვიუები ჩამოგვართვა. კიდე ერთი მეთოდი ჰქონდა, რომ სხვადასხვა მინისტრები ვიყავით თვითონ, ერთი განათლების მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი და ასე შემდეგ და გამოდიდით გამოცვლებით და შემდეგ ჩვენი ასე რომ ვთქვათ, ოპონენტები, ამ შემთხვევაში ჩვენი ჯგუფელები კითხვებს უთმობდნენ და გვაჩვენდა ესეთ პრაქტიკულ რაღაცებს, რაც ჩვენი პროფესიისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია. აპონენტებს ალბათ ის მოახერხება ეს საგანი და ეს მომენტები. მადლობა. ანა ბუსკივაძე, რამე ხო არ გახსენდებათ ისეთი კიდე განსაკუთრებული, რაც რომელიმე ლექტორმა ჩაგიტარათ? არა, მეც მე და მარიტა კურსელები ვართ და ზუსტად მეც იგივეს დავამატებ, რომ ძირითადად თეორიული საკითხებით შემოიფარგლებოდნენ, მაგრამ იყვნენ გამონაკლისები, რომ სადაც პრაქტიკულად გვიტარდებოდა ხოლმე ან დებატები, აი ეგრე, გამოკითხები. აი ეს ნაწილი მაინტერესებს, ეხლა ნახეთ, პრაქტიკულად როცა გიტარდებოდა დებატები. ესე იგი, ჯერ რაღაცა დებატების თეორიას ახსნიდნენ და მერე თქვენ პრაქტიკაში ამას ერთმანეთს ედებატებოდით, ხო, ამას გულისხმობ? დიახ, ლექტორი მოგცემდა რაღაც თემას. მოდი ახლა ანა ერთ რამეზე შევთანხმდეთ. არასდროს არ დაიწყო წინადადება ანუთი. არ არის ეს კარგი. უკაცრავად, ბერტელ მოვცემ მაგასთან დაკავშირებით. ჩართვა უნდათ და დაგვეთანხმოსო. დავეთანხმე უკვე ამ შემთხვევაში. დიახ, ანა. ლექტორი მოგცემდა რაღაც თემას, კონკრეტულ თემას, რასთან დაკავშირებითაც შემდეგ ვართავდით დებატებს. ხო, ეს არის სუფთა პრაქტიკა, ესე პრაქტიკაში გაზიარება. რაიმე მეთოდი რომელიმე სხვა არ გახსენდებათ, ან აქ, ან სხვაგან სადაც სწავლობდით, თუ ტრენინგებს გადიოდით, რაც უფრო კარგია თქვენთვის? არა, რაიმე სხვა ნამდვილად არ მახსენდება. ძირითადად იყო ზუსტად იმ ლექტორთან, რომელმაც მარიტამ აღნიშნა, რომ გავდიოდით ზუსტად ეგრე, სტუდიაში ვიყავით, ეგრე გვაწერინებდა რაღაცებს, ასევე კიდევ ჩვენ საუბარსაც წერდით ხოლმე და შემდეგ იმასთან დაკავშირებით გვაძლევდა ხოლმე რაღაც შენიშვნებს, რაც არ უნდა გაგვეკეთებინა, მაგალითად ინტერვიუს ჩაწერის დროს. რეკომენდაციებს. გასაგებია. კარგით. აი სხვა დანარჩენები, ვისაც ბევრი ტრენინგი აქვს გავლილი, ვინმეს რაიმე ისეთი მეთოდი გაგახსენდათ, კიდე აი გარდა გავიგეთ, რომ პრაქტიკა უფრო მეტად მოსწონთ ბავშვებს, რომ პრაქტიკას როცა აკეთებენ, თვითონვე როცა აკეთებენ, ასე ვთქვათ, რაღაც პრაქტიკას, ეს ყველაზე ერთ-ერთი კარგი მეთოდია შესწავლის, რაღაცეების შესწავლის. რაიმე სხვა მეთოდი ვინმეს გაახსენდა? არა, მოდი ეხლა მე გავხსნი ერთ მეგონა ამის სურათი უნდა მქონდეს, ბოდიში ერთ წუთი. ბატონოშა? დიახ, დამუნა ჩაჩხიანი, ხო? დიახ, მოკლედ გავდიოდით ერთ-ერთ შაგანში, კინოს ხელოვნება ერქვა და გვაყურებინებდა ლექტორი ფილმებს და შემდეგ ჩვენით უნდა აგვეწერა ეს ფილმი რეცენზიის სახით და ჩვენ ვქმნიდით ესე ვთქვათ და მე ვფიქრობ, რომ
ადამიანი როცა თავში თქმის რაღაცა, უფრო კარგად ამახსოვრდება, ვიდრე თუნდაც ატიტვის ან მოსმენის შემთხვევაში. კი ბატონო. კი, ესაც არის ერთ-ერთი მეთოდი და მაგას თავის სახელს დავერქნით ახლა ცოტა. როგორ შევდა? მეც დავამატებ, გამოვარჩევ, ნუ სხვებმა არ თქვეს, მაგრამ მე ვიტყვი. სახელები არ გითხრათ უბრალოდ. რა. ლექტორების სახელები არ გითხრათ, ისე გითხარით, მეთოდი კარგია. მოკლედ, რომ უფრო მეტი ინტერესი რომ გამოეწვიათ საგნის მიმართ სტუდენტებში, უკავშირებდა თავის საყვარელ საქმეს საგანს. და ისე ცდილობდა უფრო მეტი ინტერესი გაეჩინა ამ საგნის მიმართ. მაგალითად, მე რადგან ვიყავი დაინტერესებული უფრო მუსიკის კუთხით, მომცა ესეთი კონკრეტული თემა. მუსიკალური დიპლომატია. მე მგონი ყველა მივხვდით რომელ ლექტორზეც საუბრობთ. ჩვენგან მოგითხრა ამ ადამიანს. პატივისცემით შეგვამოვით. ხო, მესმის, ესაც ერთ-ერთი მეთოდია, კი ბატონო. კი, თქვენ დავითი და თქვენ ჯგუფელები ხართ თუ კურსელები? დავით ვერცხიშვილი და თქვენ სევდა. მე არა, თქვენ ჯგუფელები არ ხართ, ხო? ორი ადამიანი ვიპოვეთ ძალიან ესეთი მუსიკალური დაინტერესებით და მუსიკალური გატაცებით. რა ვიცი. იქნება ერთხელ მოვისმინოთ კიდეც რაიმე დუეტური. კარგით, მოკლედ, ეხლა მე გაგიზიარებთ ერთ ედგარ დეილის სწავლების კონუსი თუ პირამიდა თუ რაღაცა მსგავსი ქვია. სახეს ძალიან დიდი მნიშვნელობაც არ აქვს მაინც და მაინც. ეს აღარ მინდა ეს ვგავთიშოთ. ხედავთ ამ პირამიდას? კი, ხედავთ. ნახეთ. ერთ წუთი ის ჩაუთავო თქვენს დაინახოთ, რასაც ვხაზავ. აი ეს ნაწილი, ის ლექტორები, რომლებიც ასე ვთქვათ, ლექციას ატარებენ უბრალოდ და შემდეგ უნდათ რომ ეს დაიმახსოვროთ თქვენ სტუდენტებმა და ასე ვთქვათ, საუკეთესოდ ჩაგებილწდოთ თავში თუ ასე შემდეგ, მინდა უთხრა რომ ცდებიან უბრალოდ, იმიტომ რომ აქ არ წერია ეხლა 5% უნდა ეწეროს, ეთქობა არ ჩაეტია ეს Google-დან ამოვიღე სურათი, მაგრამ ამაზეც ძალიან დიდი კვლევა არის ჩატარებული და თუ ვინმეს ეს კვლევა აინტერესებს, ედგარ დეილის სწავლების კონუსი დასერჩოს მოკლედ და ამ კვლევაზე ძალიან ბევრი ინფორმაცია იქნება. ძალიან საინტერესო პირამიდა აქვს აგებული. მოკლედ, ის ლექტორები, რომლებიც ამბობენ, რომ მე ლექციას ჩაუტარებ სტუდენტებს და ისინი ჩემ მოყოლის დაიმახსოვრებენ და ძალიან მაგარი მცოდნეები გამოლენ ამ საგანშიო. პირდაპირ ვეუბნები ძალიან დიდი ღრმა პატივისცემით, რომ ცდებიან, იმიტომ რომ დამახსოვრების პერსპექტივა ასეთ დროს არის 5%. წარმოიდგინეთ, ეხლა ლექტორი მთელი საათი საუბრობს, ძალიან ჭკვიანი ლექტორი, შესაძლოა, ძალიან ღრმა ცოდნით, ძალიან ბევრ რაღაცას საუბრობს, მაგრამ პერსპექტივა იმისი, რომ სტუდენტმა დაიმახსოვროს მისი მონაყოლი, არის მხოლოდ 5%. ან უпростоრად 5%-ს დაიმახსოვრებს მაქსიმუმ იმის მოყოლიდან. შემდეგ 10% ეს არის წაკითხვის ნაწილი, ანუ ლექტორები, რომლებიც ამბობენ იმას, რომ მე ჩავატარებ ლექციას და მე მივცემ რაიმე კონსპექტს ჩემ სტუდენტს, ან რაიმე წიგნს მივკითხებ და ისინი იქ წაიკითხავენ რაღაცას, 10%-ზე მეტი პერსპექტივა ამ ნაწილს არ აქვს დამახსოვრების კუთხით. და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეხლა მე მინდა რომ თან გაგახსენდეთ ცხოვრების მანძილზე, რამდენ ლექტორს შეხვედრი ხართ, რამდენ არ ვიცი, სხვაგან ტრენინგებზე ყოფილ ხართ, მე ტრენერებიც მინახავს ისეთი, რომლებიც დემონსტრირებას არ ახდენენ და რაღაცა პრაქტიკულ ჩართვებს არ აკეთებენ და მხოლოდ ლექციის მოსმენის და გამარჯობათ. გოდის მოგიხდით დაგვიანებით, დენი იყო წასული და მაგიტომ აღარ შემოვედი დროულად.
ქართულ ოცნებას დავაბრალოთ, დენი რო იყო მაშინ. არავინ არ შემეკამათა. ჩვენ თავობაში ესე იყო, როცა ფუჭდებოდა ხოლმე, ყველაფერს თავრობას ვაბრალებდით და ეხლა თავრობაში ეს ხალხი არის. დავაბრალოთ მაგათ, არა უშავს, მადლობა რომ შემოგვიერთდით. მოკლედ, შემდეგ გადავედით, ვინც ეხლა შემოგვიერთდა და საუბრობთ მოკლედ ედგარ დეილის სწავლების კონუსზე და პროცენტებს ვითვლით, ვის როგორ შეიძლება, საიდან რამდენი პროცენტი შეიძლება დაამახსოვრდეს. წაკითხვის ნაწილიც თქვით, ხო? ანუ წარმოიდგინეთ ლექტორი, რომელიც მარტო ლექციას კითხულობს და მერე რაღაცა წასაკითხს აძლევს ბავშვს, საერთო ჯამში ლექციიდანაც და წაკითხულიდანაც ორივე ერთად რომც დაიმახსოვროს, 15%-ს არ ცდება რა, დამახსოვრების პერსპექტივა. ამიტომ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ეს უკვე მოძველებული მეთოდები არის და თანამედროვე სწავლების ტექნოლოგიებში მხოლოდ ლექციის ჩატარება და საკითხავი მასალის მიცემა არის ჩათვალეთ იმის ნახევრის ნახევარი, რისი პოტენციალით შეგეძლო რომ სტუდენტისთვის გადაგეცა ლექტორს. ამიტომ ჩვენ ძვირფას პატივსცემულ ლექტორებს, რომლებიც ძალიან მიყვარს და პატივს სცემ, მინდა ურჩიო ხოლმე ყოველთვის, რომ ეს პირამიდა უფრო მეტად გაითვალისწინონ, ან რაღაცა თანამედროვე სწავლების მეთოდები უფრო მეტად გაითვალისწინონ ხოლმე. შემდეგ ეს არის ორივე ერთად აღქმული, ასე ვთქვათ, მოსმენა და დანახვა. მაგალითისთვის იმ უნივერსიტეტში, სადაც თქვენ სწავლობთ და არა მარტო ამ უნივერსიტეტში, სხვა უნივერსიტეტებში, სადაც მე პირადად შეხება მიწევს ან სტუდენტები ყოლია იქიდან, ძალიან ცნობილი არის უკვე დანახვასთან ერთად მოსმენა, ანუ ლექტორები, რომლებიც პრეზენტაციით გიტარებენ ლექციებს, ხო, ეს ხო ხშირი იყო თქვენ რეალობაშიც, ასე ვთქვათ. ამიტომ ამ ნაწილშიც ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, ეს რო იქოქებოდა პრეზენტაციებით, PowerPoint-ის პრეზენტაციებით, ლექციის ჩატარება რო იქოქებოდა, ყველას უხაროდა ხოლმე და ისეთი ლექტორები, რომლებიც PowerPoint-ზე ან რაიმე ტიპის პრეზენტაციაზე უარს ამბობდნენ ხოლმე, იძახდნენ, რომ აუ ის უკვე მოხუცდა ან რაღაცა ძველ მეთოდებს იყენებს და ის აღარ გვინდა და გვინდა ის, ვინც პრეზენტაციებს იყენებს. სინამდვილეში უფრო სიღრმისეულად რო განვიხილოთ ეს საკითხი, ამასაც მხოლოდ 20%-იანი პერსპექტივა აქვს რა, მარტო პრეზენტაციით ჩატარებულ ლექციას. ამიტომ მოდი კიდევ უფრო წინ წავიდეთ და ვნახოთ ახლა რა შეიძლება იყოს. აი, წეღან საუბრობდა არ მახსოვს რომელი, რაღაცა ტიპის დემონსტრაციებს რო ახდენდით იქ და დაუშვათ იგივე დებატების კუთხით და ასე შემდეგ. ეს ერთი ნაწილი არის პრაქტიკა, მეორე ნაწილი არის დემონსტრირების რა. როცა შენ თვითონ აკეთებ რაიმის დემონსტრირებას, ეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საშუალოსთან მიახლოვებული არის, იმიტომ რომ 30% აქვს მინიჭებული. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესეთი ტიპით ჩატარებული ლექციებიც უკვე წარმატებული იქნება. მაგრამ ამაზე უკეთესი მეთოდების გამოყენებაც კიდე შეიძლება. გავედით კიდე უფრო წინ, შემდეგი იყო 50%, რასაც აწერია, ეს არის ჯგუფში მუშაობის ნაწილი. აქ თარგმანები როგორც არის, მოდი ჯობია რომ ეხლა მე რასაც ვიტყვი, ამ თარგმანებს მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ფართო კვლევაში, ამ პირამიდის ფართო კვლევაში შინაარსობრივად ახსნილი როგორც არის, ასე ვთქვათ და განხილული, ის დამახსოვრებული მინდა რომ გადმოგცეთ ეხლა მე. აი ეს 50%-იანი არის ეგრეთ წოდებული ჯგუფში მუშაობა. ანუ როცა ლექტორი ახერხებს იმას, რომ სტუდენტები დაყოს ჯგუფებად, მისცეს კონკრეტული დავალება და ამ დავალებაზე მუშაობის შემდეგ თვითონ დემონსტრირებასაც თვითონვე ახდენენ, მასალებსაც თვითონვე იძიებენ. აი რომ დააკვირდით, აქ ზევით რაც იყო ჩამოთვლილი დემონსტრირება თუ ვიზუალური რაღაცეების ნახვა თუ მასალების წაკითხვა, მოძიება და ასე შემდეგ. თითქმის ამ ყველაფერს აერთიანებს ჯგუფში მუშაობა ხოლმე და თანამედროვე სტუდენტები განსაკუთრებით კარგად ახერხებენ იმას, რომ ინტერნეტით მოიძიონ ნებისმიერი მასალა და დღეს სტუდენტს აღარ უნდა უთხრა ის, რომ რაღაცა აი ამ მასალას მე თუ არ მოგიტან შენ ვეღარ ნახავ, ეგ დრო აღარ არის, ძალიან კარგად ნახულობენ თვითონ სტუდენტები და ძალიან კარგად შეუძლიათ, რომ ჯგუფში მუშაობითვე, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი მასალა მიიღონ. ოღონდ აქ უნდა დავამატო ის, რომ მე არ ვამბობ იმას, რომ ლექტორმა თავისი ლექცია აღარ უნდა ახსნას და აღარ უნდა მოყვეს, იმიტომ რომ ლექტორის პროფესიული გამოცდილება და ამისი ზეპირად გადმოცემა არის ძალიან დიდი მონაპოვარი, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი რამე თქვენ წიგნში ვერ ნახოთ, რაც იმ ლექტორებმა პრაქტიკულად გაიარეს. ამიტომ ვამბობ, რომ
კომბინირებული მეთოდები უნდა გამოიყენონ ხშირ შემთხვევაში, რაც უფრო ეფექტური რაც არის ხოლმე და ამ კომბინირებული მეთოდებში აუცილებლად თავის პროფესიული გამოცდილება ჩაახსოვონ. იმ ლექტორების კატეგორია, რომლებიც პირდაპირ კონსპექტს მოგცემენ და კონსპექტის ანალოგს ზეპირად თვითონ გიყვებიან, ჩათვალეთ, რომ უბრალოდ დროს კარგავენ რა, იმიტომ რომ იმას ისედაც წაიკითხავდით, ეგ ერთი და მეორე დამახსოვრების პოტენციალი, უпростоრად იქიდან წამოღებული ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა დაგამახსოვროთ, ამის პერსპექტივა არის ხოლმე 5 და 10% წეღა როგორც თქვი. კარგით, გადავიდეთ შემდეგზე, 50% თქვით უკვე ჯგუფში მუშაობის ნაწილი არის და შემდეგი აი წეღა რასაც თქვენ იძახდით, ეს არის პრაქტიკას რა ნაწილიც უკავია, როცა თქვენ თვითონ ერთვებით პრაქტიკულ მუშაობაში, ჩვენ გვექნება, მე არ ვიცი ახლა აი ონლაინ დებატები როგორ მოგიწყოთ, ამაზე ბევრს ვფიქრობ მეც და თუ რაიმე მეთოდი მოვიფიქრე ისეთი, რომ ან ჯგუფებად გაგხოთ, ან რაღაცა ერთ-ერთი დებატები მოვაწყოთ, დებატებს ალბათ უფრო გავივლით, მაგრამ აი კონფლიქტის მართვები და ასე შემდეგ არ ვიცი როგორ მოვახერხებ, მაგრამ ძალიან მინდა რომ ეს ნაწილიც ჩავთო ჩვენ ასე ვთქვათ სტუდენტურ პრაქტიკაში. პრაქტიკაში თქვენ რასაც გააკეთებთ, ამისი დაახლოებით 75% თქვენში გამოცდილების და ცოდნის სახით იქნება აღბეჭდილი და ჩაბეჭდილი. ამიტომ იმ პროფესურასთან ურთიერთობისას, ვისთანაც თქვენ ან ეხლა გაქვთ, ან შემდეგში გექნებათ უკვე მაგისტრატურაზე ვინც აპირებთ გაგრძელებას, ურთიერთობა თქვენ თვითონ თუ მოითხოვთ იმას, რომ პრაქტიკული მეცადინეობები, ჯგუფური მეცადინეობები და თანამედროვე ეს თაობა ზეთი, რასაც ეძახიან, მოკლედ რა, ამ თაობისთვის თამაშით სწავლა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხოლმე და ეს არ ეხება მარტო ბავშვებს დაუშვათ და ბაღის და პირველ, მეორე, მესამე დაწყებით კლასებს არ ეხება მარტო. თამაშით სწავლება არის სტუდენტებისთვისაც, მაგისტრებისთვისაც საკმაოდ კარგი რაღაცა და ეს თამაში შეიძლება ბაღის ასაკში იყოს ცოტათი არასერიოზული და მერე უკვე უფრო მეტად დასერიოზულებული, მაგრამ მაინც თამაში იყოს რა, რაც არის დაუშვათ მოდელირებები და ასე შემდეგ. ამიტომ პრაქტიკაში ეცადეთ ხოლმე, რომ ის რასაც მოგიყვებიან, მერე პრაქტიკულად თქვენ ჩაერთოთ. რომც არა, ასე ვთქვათ, მოინდომონ ამ მეთოდების გამოყენება, თქვენ თუ ეს პირამიდა უკვე გეცოდინებათ, ალბათ შესთავაზებთ და თქვენთვისაც გაიქნება. და ბოლო, რომელსაც ძალიან იშვიათად იყენებენ ხოლმე სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ლექტორები, არა მარტო ლექტორები, ეს არის მომენტი, როცა შენ ასწავლის სხვას რაღაცებს. ამისი შესაძლებლობა, ამის საშუალება იშვიათად არის ხოლმე ლექციებზე, იმიტომ რომ ის 45 წუთი, რომელიც ლექტორს გამოყოფილი აქვს, ამ 45 წუთში ძალიან რთული არის მოახერხოს ჯგუფური მუშაობაც, თავისი გამოცდილების გადმოცემაც, რაღაცების გამოკითხვაც და ასე შემდეგ. ამიტომ თლათ ლექტორებს ნუ გაუწყრებით ამ კუთხით, მაგრამ კომბინირებულად თითო ლექციაზე თითო მეთოდის გამოყენება ალბათ შესაძლებელი იქნება და ალბათ ხანდახან კარგი იქნება ისაც თუ სტუდენტებს მიეცემათ საშუალება, რომ რაიმე თვითონ ასწავლონ სხვებს. მე მქონდა ადრე ჩემ გამოცდილება რომ მოვყვი ამ კუთხით, ესეთი პრაქტიკა ქონდა ერთ-ერთ ლექტორს, რომელიც ნუ ჩემი აკადემიური ნაწილის ლექტორი არ იყო, უბრალოდ რაღაცა კურსებს გავდიოდით და იქ გვასწავლიდა და ესეთი უცნაური მეთოდი ქონდა. ერთი სტუდენტი დაწყებისას, როცა დავიწყებდით ლექციას, ადგებოდა და ყვებოდა წინა ლექციაზე რაც მოხდა, ანუ რაპორტს აბარებდა, ასე ვთქვათ, დანარჩენ ჯგუფის წევრებს და ამით ვინც წინა ლექციაზე არ იყო, იმასაც ასწავლიდა, ასე ვთქვათ, რა მოხდა და ვისაც რაპორტის ჩაბარება უწევდა ხოლმე, იმ დღის ლექცია ყველას გვახსოვს აბსოლუტურად. აი მე როცა რაპორტი ჩავაბარე, ის ლექცია ზუსტად ვიცი და ზუსტად მახსოვს დღემდე, შემიძლია როცა არ უნდა გამაღვიძონ მოვყვე, იმიტომ რომ იმ მომენტში მე თვითონ ვასწავლედი სხვებს. და წეღან რომ მე თქვენ გაჩვენეთ ის სქემა, მიჰაი ჩიქსენ-მიჰაის სქემა. აი მანდ იყო ზუსტად ღელვის სტადია თუ გახსოვთ, სადაც კომპეტენცია დაბალი მქონდა, მაგრამ ცხოვრებისეული სირთულე მაღალი იყო. ხა მე უნდა მომეყოლა ბავშვებისთვის ის ლექცია, რომელშიც პროფესიონალი არ ვიყავ. ამიტომ მე ვინერვიულე და ის ლექცია ვისწავლე ამ მეთოდით, ასე რომ ვთქვათ რა და მე მოვყევი და ის ლექცია დღემდე ძალიან კარგად მახსოვს. მეორე პრაქტიკა, რომ ორჩებოდა უკვე ასე ვთქვათ, ეს ლექცია ლექტორი რო ჯერ ხსნიდა ერთი სტუდენტი წინაზე რა მოხდა, მერე რაც უნდა ლექტორი რაღაცას ახსნიდა და იმის შემდეგი წინასწარ ქონდა ბავშვს მიცემული, რომ რა დავუშვათ უნდა იყოს რაღაცა კონფლიქტის მართვის თემა, ხო? ჩვენი ორი შემდეგი ლექცია. მე აქედან ამოვარჩევდი დავუშვათ მაკა ხუციშვილი და ვეთყოდი მაკა ხუციშვილო,
ორი ლექციის მერე ჩვენ გვექნება კონფლიქტების მართვა და მოდი მოიძიე მასალები ამაზე და შენ წინასწარ მოგვიყევი ამ მასალებით, ამ მოძიებული მასალებით რა არის კონფლიქტის მართვა. მაკა წავიდოდა, თუ პასუხისგებლიანი სტუდენტი იქნებოდა, ინერვიულებდა, ღელვის სტადიაში გადავიდოდა და ამ კონფლიქტების მართვაში კომპეტენცია შეიძლება ისე აეცია, სანამ მე ამ ლექციას ავხსნიდი მერე, რომ ჩამჭრელი კითხვებიც კი დაესვა ჩემთვის და გავცემდი თუ არა პასუხს, წარმოდგენა არ აქვს. ამიტომ ეს ბოლო მეთოდი, რომელსაც მე თქვენ გაჩვენებთ, არის სხვისთვის სწავლების მეთოდი, ასე ვთქვათ, რომელიც ტრენინგებს თოდესმე ჩაატარებთ, ან რაიმე ლექციებს თოდესმე ჩაატარებთ, ან თქვენ თუ ჩაგიტარებენ, მინდა იცოდეთ, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი მეთოდი იმ კუთხით, რომ სტუდენტებს, ბავშვებს იმ აუდიტორიას დაამახსოვროთ ის რისი დამახსოვრების გადაცემასაც, რის გადაცემასაც მე ზუსტად ერთსაგან ხმა მიწყდება და მე მქონდა ზუსტად ეგეთი შემთხვევა. გესმით ჩემი? კი, მესმით. ზუსტად ეგეთი შემთხვევა მქონდა მე. თქვენ თვითონ მე ვარ, აი ზუსტად ეგეთი შემთხვევა. კი, აი ლექტორმა წინასწარ დამავალა, რომ შემდგომი მასალა მოდიოდა, ანუ ესა და ეს საკითხი. ამ თემის ირგვლივ მე უნდა მომეპოვებინა ყველანაირი ინფორმაცია, გამიაზრებინა ის შეკითხვები, რაც შეიძლება და ბავშვებს დაესვა ამ საკითხის ირგვლივ და საკმაოდ ღრმა ცოდნა შევიძინე იმ საკითხის ირგვლივ. მეორე დღეს მოვედი და ლექციად ჩავატარე მე, ბავშვების კითხვებსაც უპასუხე მე და მოკლედ საკმაოდ ნაყოფიერი გამოდგა ეს ლექცია ჩემს. დღემდე ხო გახსოვთ ეგ ლექცია? მეთოდია. კი, რა თქმა უნდა, ეხლაც მახსოვს რაზე იყო, ისლამის წარმოშობაზე იყო. დამიჯერეთ კიდე ბევრი წელი გემახსოვრებათ, იმიტომ რომ ხო ვამბობ 90% აქვს დამახსოვრების პერსპექტივა ამ მეთოდს რა და უნიკალურია, ხა 100%-იანი არ არსებობს ფაქტობრივად. ამიტომ ძალიან მაღალი შედეგი შეიძლება დაიდოს, ხა 90-ს რო ვიძახი, იმას არ ნიშნავს, რომ ყველა 90%-ით დაიმახსოვროს. უბრალოდ შესაძლებელია 90%-ით დაიმახსოვრო ამ მეთოდით ის საკითხი, რომელზეც მსჯელობ.